საქართველოს საზოგადოებრივმა უწყებლი სამეურვეო საბჭო და მისი წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს გადაწყვეტილება იყო უკანონო, რადგან როგორც ისინი თვლიან, ეს არ იყო ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის განსახილველი საქმე და რა შეუდგომობას მას სასამართლოს წინაშე უკვე დააყენეს, თუმცა ამ ეტაპზე მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა და სწორედ ამიტომ, როგორც სამეურვეო საბჭოში აცხადებენ, ისინი დაელოდებიან, როდის ჩაბარდება მათ განჩინება და ამის შემდეგ ისინი გაასაჩივრებენ გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს მიიღო საქალაქო სასამართლო. მე რამდენადაც ვიცი, არ არის საუბარი დაუყოვნებლივ აღდგენაზე. მოპასუხე მხარემ, ანუ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა თავის განაცხადში, რომელიც დღეს იყო შეტანილი, მიაქცია მოსამართლის ყურადღება ძალიან მნიშვნელოვან არსებით გარემოებაზე, რომ ეს საქმე არ იყო ადმინისტრაციული სამართალწარმოების იურისდიქციაში, არამედ სამოქალაქო წარმოების იურისდიქციაში. შესაბამისად, სავარაუდოდ გასაჩივრდება ეს გადაწყვეტილება სასამართლოსი, ასე რომ დაველოდოთ შედეგებს. როგორც გაიგეთ, სამეურვეო საბჭო აპელებს იმ გადაწყვეტილების გასაჩივრებას, რომელიც მიხედვითაც მათ დაევალათ გიორგი ბარათაშვილის თანამდებობაზე აღდგენა და განაცხადების თანაზღაურება.